라가차 모프링나우스 뭐 있어? 이래 솔로 라스 오르 비디오 샤 넘거니 프린벨 깨라 인도 마스크스 타나 우자루 참호 먹대 호 애기고 გამარჯობა, ჩანგალზე ვარ მოსული. ეს გაწია და გამოვიძახოთ რა. აკრო ეფექტი მოახდინო, შემდეგნაირად უნდა ილაპარაკო. სეზამის მორცხვი მარცვლები როგორ გადადის ბოსტნეულის სევდაში და როგორ აბალანსებს პამიდურის წითელი კანი. კვირას 20 საათსა და 30 წუთზე რობერტო მავანი, ანუ გვეშველე ბარამი.